გამარჯობა. შემოდი კოლექტივში. საუმარო. აი რა ხო რა გაერთო კაცი. ეს ვითომ მთავრობა იყო კომუნისტები იტყოდნენ და აკეთებდნენ, ეხლა მთავრობა დღეს შეკმიდებიან ხვალ როდის შეკმიდებენ. ერთხელ ნატას განა გვქონდა ნაკვეთი აღებული და კაი ხალხი მოსავალი რომ მოიყვანა მამაჩემმა, ისე გვაძნენა ხოლმე და რო დაინახა ნატამა კაი მოსავალი იყო, უნდა გამიყო მამაჩემმა უთხრა ქალო ხო იცი მე სანახევროზე მე ვთქვი და გადავთქვი ეგრეა ჩვენი მთავრობა იტყვის გადაგითქვა всё. ერთი ეს არის კაი რომ გაჭირებულსა პატარა სოციალური თუ ხარ გეხმარება ოპერაციაზე რაღაცაზე. სოციალური ყველას არ აქვს. ხო და ეგ არის. ხო რა დაეხმარნენ რა ის აქ წელში მოწყვეტილია. ჯანდაცვის სამინისტრომ ახალგაზრდები ძალიან ყველა შრომობს, აი მართლა რო შრომობენ მიწაზე. სოფელში, მაგრამ ჩაკვდას ჩაკვდნენ ხალხი შრომაში. ამნაირი ნაზო რო ეშრომათ კომუნისტობაში პატარა ხო არა ვარ 61 წლის კაცი ვარ. ამდენი ახალგაზრდობას ეშრომათ რაც ეხლა შრომობენ, ალბათა მილიარდერი იქნებოდნენ. რა არაფერი არ აქვთ, იმიტომ რას გაძლევენ? ის შენი მოსავალი მოიყვანე, ნამყენი რომ მოიყვანე, როგორ გაყიდე? კაი ფასებში. მოწამლე ერთხელ ორჯერ და რასაც მოწამლ იმი ფასას ვერ იმ დღესაც თბილისში. ერთი წამლობა 180 ლარი თბილისში ჭირდება, მივედი აი და ეს ბაღები. გოლდენი შემეცოდა, ხალხი არ ხარ ჩემეცოდა, ახალგაზრდა გოგო და ბიჭი ყიდნენ. აი გოლდენი ვარ სა. აი მეჯუდის ხემელები თუ საზღაურები იყვნენ 50 თეთრათა. შვილო რა დაგიჯდა თავი მოყვანა. ძია ვერ ავყიდითო და მაგათ ფასი ჩვენ არ აქვს ხალხსა ფული და რა. არ აქვს, სად აქვს? ფასი უნდა ქონდეს 4 ლარი და 3 ლარი ყველის ფასია, ესა ფასია. არაფერიც არ არის. ეგ არის რომ აი ოჯახში ჩვენ გამოვიყენებთ და გვაქვს ეხლა ხო, მაგრამ სხვა ისე რა უნდა ვქნათ რა ვიცი. ნაკვეთებშიცა შვილო მუშაობენ ახალგაზრდობაი და ჩაიხოცნენ ხალხი ხალხს აღარ აგვანან ამდენი შრომითა. მთელი დღე შენ ამ მზეში იმუშავი, აბა კერძოებზე თუ თავად ნაკვეთებში მუშაობ. ჩვენ ახლა ეწნევიანი ხალხი ვართ და ასაკიანები და მაინც ეხლა მზესა ვერ იდებით. დღესა უგულავა სახლია ჩვენ ეს ვაიმე რა ნახა ჩემა. რა უგულავა და ის მერაბიშვილი და ისინი მაგათი ისინი მაშია გაქირავებაში და ბიჭო. რა ბინები არა შემოქცევა თავან თავისუფლებს. ახლა ესენი დაძღებიან ვინც არიან. რა ცოტა პრემიებსა დანამატებს იღებენ ესენი, საიდან იღებენ? ხალხს რა? წაწყვიტეს ქამრები კაცო, ისე წაუჭერეს ერთი მეორსა. ქამრები შემოვიჭიროთ. შენ მორითი ვერ შემოიჭირეს რა. რო ხა თითოზე რო ხა ეგეც რაც იყო ის ნაკვეთები გაიყიდა, აღარაფერი საცობარიც არა, ხან სად გავაჩერებთ, ხან სადა რომ თითოზე რო ხა მიიყვანოთ ბინამდინა სახლამდინა. ეგ არის და ეგ, სხვა რა თქვა. შემეკითხე კიდე. ნაცისტები ყველამ ვიცით რაც იყვნენ, რასაც აკეთებდნენ, მაგრამ ის მაინც გვეთქმის, რომ სადაც უარყოფითი იყო, დადებითიც უნდა ითქვას. 30 ლარიანი ისინი რომ მოგვცეს, პროდუქტის ისინი ვაუჩერები იყოთ, ხო, ვაუჩერი ვთქვათ. მოგვცეს. ეს ხო წინ წაგდებული საქმე ხო ოჯახის დახმარება იყო. სამწელიანი ის რო შემუშავე პროგრამა იყო სოფლის მეურნეობაზე დახმარება იყო. ეს ამას შეიმუშავა, ამას შეიმუშავა. ესა არაფერი იქიდან მოყვა. არ შეუმუშავეს, იქიდან იყო დაპროგრამებული. პენსიაც იქიდან მოსდევს. პენსიაც იქიდან მოსდევს. უკვდებოდი დღეს. ეხლა ეგ ისე მქივა, ეტყობა წნევა მაქვს მეც აძლევ. 200 მქონდა 100-ზე დღეს ესე ცუდად ვიყავი. თუ ავდგებოდი არც მე. შენც ამის წინა ისეთი 220 მქონდა წნევა, კი, საყოველთაო დაზღვევა არის, მაგრამ წამლები ისე ჯანდაცვა მაინც ეხლა ისა, ხო, ეგ არის წამალია, ხო. წამლებია ძველი. ახლა. მაგრამ წამლები ახლა დღეს 322 ლარი გადავიყადე. ცოლმაც უნდა დავლიოთ ქმარ. იდი თუ თხარი, თქვენ უფრო კარგად იცით. ჩვენ ახლა ისეთ კარგ ხასიათზე ვართ, არანაირი პრობლემა არ გამოჩნდა. ხო, ეხლა ესენი.